თქვენ წარადგენთ ძალიან საინტერესო რომანს და დიდი სიამოვნებით დაგიგდებთ ხურს. ეს არის გრიგოლ რობაქიძის რომანი „ძველ ნიკრალისა“. ეს არის უცნობი გრიგოლ რობაქიძის შემოქმედების ერთი ნაწილი, რომელიც დაიწერა ემიგრაციაში წლების დროს და შემდგომი ასევე ის რომანები, ანუ ის ესეები და რომანები, რომელთა თარგმნაც აქამდე მოხდა. ჩვენ არ ვიცით, ეს რომანი იყო ქართულ ენაზე დაწერილი თუ პირდაპირ გერმანულად. მე გერმანულ ენაზე მაქვს ის წაკითხული შვეიცარიაში ცხოვრების წლებში და მე მახსოვს მისი წარწერაც, პირადად მისი. და ესეც ხო ქართულად რომ თარგმნოთ, ქართული გრაალის ნიშნით. ანუ მისთვის ქართული გრაალი იყო ასეთი ცნება. ყველა ხალხის, ანუ ყველა ლიტერატურას გააჩნია ცალკე თავი, ეს არის ემიგრანტული ლიტერატურა. მაგრამ საქართველოში ეს ემიგრანტული ლიტერატურა ნამდვილად არ არის მდიდარი და ეს წიგნი არის აი ამ ემიგრანტული ლიტერატურის ნიმუში. გრაალი ეს არის თასი, რომელიც წარმოსდგება ადრეული ქრისტიანობის აპოკრიფებიდან. ეს არის თასი, რომელშიც ქრისტეს მოწაფემ იესო არიმათიელმა შეაგროვა მაცხოვრის სისხლი. ახალ დროში ევროპის არაერთი ქვეყნის ლიტერატურაში განვითარებულია თემა შეთქმულებისა გრაალის წინააღმდეგ და გრიგოლ რობაქიძის რომანიც ეს არის სწორედ წიგნი, სადაც აღწერილია შეთქმულება გრაალის წინააღმდეგ. სხვათა შორის ერთ-ერთი წიგნი ასევე, სადაც ეს თემა არის მხატვრულად დამუშავებული, არის დენ ბრაუნის დავინჩის კოდი. ამ ნაწარმოების ავტორი არის ინსაიდერი, მონაწილე იმ ხტომილებებისა, რომელსაც ადგილი ჰქონდა საქართველოში გასაბჭოების შემდეგ. რაშიც უდავოდ, გრიგოლ რობაქიძე არის მართლაც გენიალური. ეს არის ესე. მე ამ ესეს უწოდებდი ვიზიონერულ ესეს და ამ ნაწარმოებში არაერთი ასეთი ესე შეგხვდებათ. მადლობთ. დიდი მადლობა გამომცემლობა არტანუჩს, რომელმაც წარმოადგინა გრიგოლ რობაქიძის რომანი „ძველ ნიკრალისა“.